მოკლედ რო არ გამოვეხმაურო გუშინდელ გადაცემას, ბრიფინგს, ხალბატონი პრეზიდენტის არაფრითო შემიძლია. მოკლედ ყველას უნდა დაგვაჯეროს ის, რაც თვითონ უნდა რომ დაგვაჯერონ და მე შევთავაზებდი რომ თქვენ მოგვაწოდეთ ზუსტი ინფორმაცია ყველაფერთან დაკავშირებით და ჩვენ თვითონ საზოგადოება მივხვდებით სად ტყუილია და სად მართალი. Pentru că am 30 წლის განმავლობაში უკვე ისე ბევრი რამე ისეთი გავიარეთ, რომ მაგაში მაინც არ შევწდეთ, ვინ ტყუილ ინფორმაციას გვაწვდის, ვინ მართლას და საერთოდ რა პროპაგანდას ეწევიან ჩვენი მისამართი.